მოგესალმები. ეკა სპეციალურად შენთვის. ჩართვა სვანეთიდან. აი ახლა ვაკეთებთ. კალმახის კუბდარს. ეს არის სვანური კალმახი, აქ მდინარეში დაჭერით, დღეს დილით დავიჭირეთ. გუშინას ვითევზავეთ და გუშინაც გავაკეთეთ, მაგრამ გუშინ არ გამახსენდა და არ ჩავთეთ ვიდეო და გადაგიღეთ და დღეს კი შენთვის არის სპეციალურად. Ну, ცომი ჩვეულებრივი არაფერს არ აკეთებენ სვანებს არ განსაკუთრებულ ცომში, ჩვეულებრივად ზენენ როგორც ყველა, ძალიან მარტივს, წყალი და მარილი და ამოსაყვანი. ეს გავაკეთეთ, არაფერი ადგილობრივი წიწაკა, ქინძი, ყველაფერი ერთმანეთში აურიე, სუნელებით. მარტივი ესეც ძალიან უბრალო ის არის რეცეპტი, რაც კი გაქვს სუნელი, რაც იმ წუთას გაქვს იმას თუ ახლა რაღაცა განსხვავებული სუნელების გაქვს, ისიც შეგიძლია გავუკეთო. მოკლედ ნიორი, წიწაკა, ქინძი აქვს ამას, უცხო სუნელი აქვს და მარილი. ეს უკვე გამოშიგნულია, ნახეთ რა ლამაზია სვანური კალმახი, ძალიან ლამაზი ფერებში. ამას შიგნიდანაც კარგად გავუკეთებთ, გარედანაც და ვამარილებთ მოკლედ. აი აქაც კარგად, მაქსიმალურად. და ვდებთ ცომში. გამოშიგნული არის, მაგრამ თავი და კუდიც აქვს, რა ვიცი, ესე მაკეთებინებს ლერისულ და ამიტომ როგორც უნდა ისე ვაკეთებ. ჩვეულებრივად მოუკრავ თავს. Ечка өвდე ჩასე. მაგის მიშხუსა ვიდეოლაი, მოკითხვა. ოხტილახი. და ჩვეულებრივად ამას გავაბრწყელებთ ოდნავ, მაგრა არა. ავოკადო ის ქავე. აჰა. თევს ვდებთ უმელში. მოგჩვენე შევდებ. ჯერ ზემოდან ვდებთ. აჰა. მერე მეორჯერ გადავაბრუნებთ. და ბოლოს უკვე ღუმელი. უგემრიელესი გამოდის. რა ვიცი, ზოგი ასე ჭამს პირდაპირ და ის ძალიან უკვე დარბილებულია ეს ძულებიც და ესეც და თავიანად ჭამენ. ზოგი არჩევს მე რომ გახსნი, გამოარჩევ და შეგიძლია თავი და კუდი მოაწრო და მე დანარჩენი შეჭამო. ეს კიდე კუბდარი. ნუ კუბდარში ყველა მის რასაც უკეთებენ. უბრალოდ ადგილობრივი ხორცი არის კარგი და იმიტომ გამოდის გემრიელი. მე ასე მგონი, სხვა დანარჩენი აბსოლუტურად განსხვავებული არაფერი არ არის. ადგილობრივი ხორცი და ადგილობრივი სუნელია კარგი. ამას ვდებთ. კუბდარის ის გექნება შენ ახლა ესეთი ჩართვები კუბდარის კეთების და შენ თვითონაც ალბათ მაგარ კუბდარს აკეთებ და მაგრამ მაინც ახლა სვანური ვარიანტები მაინც თუ გინდა ну ჩვენ კალმახს ველოდებით და ახლა სანამ კალმახი ველოდებით და სანამ ცეცხლი დამთებული გვაქვს და ტყუილა შეშარომ არ დავუწვათ, ამიტომ კუბდარიც ჩავთეთ, თორე ესე კალმახის დღეა. ახლა ნახოთ წინა ჩადებული კალმახი რამ მდგომარეობაში. აი ჩვენი კალმახი. დავდოთ. აი, ამაში არის ჩვენი კალმახი. შეგვიძლია ნახოთ შიგნით რა ხდება. აი, ნახოთ შიგნით რა ხდება კალმახში.
აი ჩვენი კალმახი. ზღაპრული არომატი აქვს. და წინწკლები ჩერჩენილი აქვს ოქროსფერი. არ ვიცი შენ ხედავ თუ არა ამას. და უგემრიელესია. აი ასე, უნდა დაიკავო და ჩაკვიჩო. ასე ჭამენ აქ. ყოველ შემთხვევაში ლერეს ასე უყვარს და ასე მაკეთებინებს. თეთრი ხორცი აქვს ფითქინა. აი ჩვენი კალმახი. აი ეს არის კალმახის კუპტარი. Всё. კარგად